საბჭოთა საქართველოში ყველა სამუშაო ადგილი ეკუთვნოდა სახელმწიფოს. კერძო სექტორი არ არსებობდა და ყველა ვინც მუშაობდა მთავრობაზე. დღესაც საქართველოში ყოველი სამი დასაქმებულიდან ერთი დასაქმებულია საჯარო სექტორში. ანუ ყოველი ორი კერძო სექტორში დასაქმებული საკუთარი შრომით შექმნილი დოლარიდან ინახავს ერთ ადამიანს საჯარო სექტორში. იმის მაგალითად, რომ ეს თანხა საკუთარ ოჯახს მოახმაროს. სინამდვილეში ყველა, მათ შორის პირველ რიგში საჯარო სექტორში დასაქმებულებმა, კარგად იციან, რომ ამ ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობა კარგ შემთხვევაში არაფერს აკეთებს. ცუდ შემთხვევაში კი ისეთი საქმიანობით არის დაკავებული, რაც ხელს უშლის ეკონომიკის განვითარებას, სამუშაო ადგილების შექმნას და რიგითი მოქალაქეების შემოსავლების ზრდას. პლუს მათი დიდი ნაწილი მართველი პარტიის საარჩევნო ხმების ფუნქციას ასრულებს. ბიუროკრატია მნიშვნელოვნად უნდა შემცირდეს. ანუ ყოველი ლარი წაღებული, გაბერილი ბიუროკრატიის მიერ არის ჩვენთვის წართმეული თავისუფლება. ჩვენ უნდა დავამთავროთ საბჭოთა საქართველო და დავიბრუნოთ თავისუფლება. მხოლოდ თავისუფლებას მოაქვს კეთილდღეობა ჩვენი ოჯახებისთვის და პერსპექტივა ახალგაზრდებისთვის. თავისუფლება გადამდებია და ამიტომაც ეშინიათ მისი მართველებს.